ვარათი წლის სწავლობ მეცხრე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა მუსიკა, ჭადრაკის თამაში და ხატვა. სწავლობ ფალიაშვილის სამუსიკო სკოლაში. მუსიკაში ვარ მეოთხე კლასში და უკრავ პიანინოზე. ძალიან მომწონდა სხვების დაკრული და მინდოდა რომ მეც დამეკრა. პირველ დრო შევედი, ჩემთვის რთული იყო დაკვრა. ჯერ უნდა ამომეცნო ნოტები და შემდეგ უნდა დამეკრა და დამახსოვრებაც რთული იყო ნოტების. ნოტები რომ დამახსოვრე, მერე უკვე ყველაფერი გაადვილდა. ჩემი მუსიკის მასწავლებელი არის თეა ვალიანი. ძალიან კარგი მასწავლებელია, მშვიდი და ყველაფერს მეხმარება, რომ უკეთესად შემძლო ყველაფერი. სახლში მაქვს ახალი პიანინო და აქვს ძალიან კარგი ხმა. ჩემს ოჯახში მარტო მე უკრავ და პიანინო ჩემი საკუთრებაა. ჩემი საყვარელი კომპოზიტორი არის ბეთჰოვენი. ადრე მე ვცადე მუსიკის დაწერა, როგორც სხვა კომპოზიტორებმა. დედა იგონებდა მუსიკას და მე ვაწყობდი ნოტებით. ეს ამბავი ადრე მოხდა და სამწუხაროდ ნოტები არ ჩამწერია. პიანინოზე დაკვრის გარდა მე მინდა ვიცოდე ვიოლინოზე დაკვრა. დღეს მქონდა გუნდში კონცერტი და მქონდა ასევე პიანინოზეც. თავიდან ძალიან ნერვიულობდი, მაგრამ მე როდესაც გავედი, ჩვეულებრივად ვიყავი და უკვე ძალიან კარგი. არ მიფიქრია სოლისტობა. ჩემი აზრით არ გამომია დიდად, რადგან სიმღერა დიდად არ გამომთის. ბევრი სიმღერა მომწონს და მათ შორის ქართულიც და ინგლისურიც. ჩემ პირველი კონცერტის დროს ძალიან ნერვიულობდი, ცოტა შემეშალა, მაგრამ მაინც გავართვი თავი. მე რო ცნობილი პიანისტი ვიყო, კონცერტი მინდა მქონდეს ამერიკაში. სიამოვნებით დავკრავდი ორკესტრთან ერთად. ჯერჯერობით დაკვრა ძალიან მომწონს და მინდა სკოლის დამთავრებამდე გავაგრძელო. ასევე მე მიყვარ ჭადრაკი და ჭადრაკის წრეზე დავჯერ ბასკოში. ჭადრაკზე სიარული დამაწყებინა დედამ, რადგან დედას ძალიან მომწონს ჭადრაკი და უნდოდა რომ მეც ყვა შემყვარებოდა და შემიყვარდა. რა თქმა უნდა ეს მამას სურვილიც იყო. ენა შაბათს მქონდა ჭადრაკ შეჯიბრებები, სამი თამაში მოვიგე და ერთი ფრედაუთო. უმეტესად ბიჭებს ვეჯიბრებოდი. ცოტათი წინთ გოგოები რომ გვევენ. ბიჭებს კარგად თამაშობენ და გოგოებს. სახში მეთამაშება ჩემი ძმა და мама ჩემ. ორივეს ადვილად ვუგებ. ასევე ძალიან მიყვარს ხატვა და ვარ თვითნასწავლი ხატვარი. პატარა რო ვიყავი, აი ცოტა როგორც პატარა სხვა პატარები ისე ვხატავდი და ნელ-ნელა რო წამოვიზარდე 6-7 წლის ასაკში დავიწყე ლამაზად ხატვა. უფრო ხშირად ვხატავ პორტრეტებს. ფულია, მაგრამ მაინც ვხატავ და ჩემი აზრით ლამაზად გამომდის პორტრეტების ხატვა. ჩემთვის ყველაზე ადვილი არის ტუჩის და ცხვირის ხატვა. ჩემი თავის დახატვა ჯერ არ მიცდია, მაგრამ ემზადები. ჩემი ოჯახის წევრები დამიხატავს. ჩემ საყვარელი ფერებია ღია ცისფერი, ასამისფერი და თეთრი. უფრო კომფორტული არის ფანქრებით ხატვა. მაქვს ბევრი ნახატი და ჩემს ნახატებს ვინახავ. ზოგს კედელზე ვკიდებ და ზოგს უჯრაში ვინახავ. სახლში რამდენიმეჯერ მქონდა გამოფერა. ადრე როცა იყო ბებია ჩემი ჩამოსული, ეხლა არის საბერძნეთში, მისი დები მოვიდნენ და გადაწყვეტა რომ გამოფენა გამეკეთებინა და ესწრებოდნენ მამაჩი, ჩემი ოჯახის წევრები, რა თქმა უნდა, და მისი დები და ბებია ჩემი. მოწონდათ ძალიან ჩემი ნახატები და რამდენიმე ნახატი წაიღეს. გავყიდე და ისე წაიღეს. მე ნახატისთვის ფასი არ დამიდია, მაგრამ ყველა ზვირი იყო 5 ლარი. დარწმუნებული ვარ, დრო რო გავა ამ ნახატებს ფასი მოემატება. ბებია ერთი კვირის წინ იყო ჩამოსული და ეხლა ისე წავიდა. ახალ წელზე ჩამოდიოდა ხოლმე, მაგრამ ეხლა ვეღარ ახერხებ ჩამოსვლას. და უმეტესად ვიდეოს ზარით ველაპარაკებთ. სახლში ვცხოვრობთ მე, ჩემი ძმა, мама ჩემი, დედა ჩემი და ბაბუა. კიდე მინდა მყავდეს ერთი და. ჩემი ძმა არის 6 წლის და ქვია ლუკა. არის ცელკი და მაგრამ მაინც კარგია და მაინც ძალიან მიყვარს. მამიკო არის ძალიან მაღალი. ძალიან უყვარვართ ყველა და არის მშრომელი. დედიკო არის ძალიან ლამაზი. უყვარს ხატვა მასაც და ისი ძალიან კარგი ადამიანია. მე ვარ მეგობრული, მეც ძალიან ცელკი ვარ და მიყვარს ყველა ჩემ მეგობრები, ჩემ ოჯახი და მეგობრული ვარ. დედას ხშირად ვეხმარები. მიყვარს დილას ყავას რომ მივართვე და შოკოლადებს. სახლს ვალაგებ ისე როგორც შემიძლია და ვეხმარები დედას ვალაგებში. საჭმელების გაკეთებაც ვიცი. ვიცი კვერცხის შეწვა, ყავის მოძუღება, კარტოფილის შეწვა და ყურზე კარაქის წასვლა. ჩემი საყვარელი საჭმელია შემწვარი კარტოფილი. ახლა მინდა ვიყო 18 წლის, რადგან ვიქნები დამოუკიდებელი და მეყოლება საკუთარი მანქანა. აუცილებლად ვიყიდი წითელი ფერის შევრულებს. ჩემი სკოლა მომწონს, ძალიან კარგი კლასელები მყავს, სკოლაც ძალიან ლამაზია და ძალიან გიჟი კლასელები მყავს, მაგრამ ყველა ძალიან მიყვარს.
ძალიან ვერთობი მათთან ერთად. ბიჭები ძალიან ცელქები არიან, გოგოები ცელქები არიან, მაგრამ არ იმჩნევენ. რა თქმა უნდა, გოგოები ჯობია. ჩემს საყვარელი საგანია გერმანული. საყვარელი მასწავლებელია ქეთევან კვასხოძე. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე ექიმი. იმიტომ გადაწყვიტე, რომ მინდა ადამიანებს დავეხმარო და მოვარჩინო ისი. წიგნების წაკითხვა მიყვარს. ჩემი საყვარელი წიგნია 80000 კილომეტრ წყალქვეშ. ასევე მიყვარს ანიმეები და მაქვს ბევრი საყვარელი ანიმე. მაგალითად, ჯაშუში და ოჯახი, დემონ სლეიერი და ასე შემდეგ. მე სიამოვნებით ვითამაშებდი ჯაშუში და ოჯახში. და ვიქნებოდი ყველაზე პატარა პერსონაჟი ანია. ჯადოსნური ჯახი რომ მქონდეს, ალბათ ყველა ადამიანს გავხდიდი უფრო გულკეთილს და სამყაროს შეუცვლიდი კარგისკენ. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი გერმანიაში. ძალიან მინდა დიდი რო გავიზები წავიდე გერმანიაში სასწავლებლად. ბევრი ფული რომ მქონდეს, ვიყიდი დიდ სახლს და ლეკვებს და ძაღლებს. ასევე კატებს. გარეული ცხოველებიდან მე მინდა სახლში მყავდეს ლომი, ის იქნებოდა ჩემი განუყრელი მეგობარი და ერთად შევწამდით მწვადებს. ჩემი ცნების საჩუქარი არის ლეკვი. სოფელში კი მყავს, მაგრამ მე მინდა ჩემს ბინაში მყავდეს. დამპირდნენ რომ მოგიყვანთო. და ჩემ ამეზობელმაც დამპირდა, როცა ჩემი ლეკვები, ჩემი ძაღლი გააჩენს ლეკვსო, ერთ შენს მოგცემ. ყვავილებიდან მე ვგავარ გვირილას. ჩემ შვილებს დავარქმევ გოგო თუ მეყოლება ლილიანას და ბიჭი თუ მეყოლება დავარქმევ საბას. მე ძალიან მომწონს ჩემი სახელი ნია, მაგრამ ნია რომ არ ქვეოდა, ალბათ მე ქვეოდა ბარბარე. პრანჭია გოგო არ ვარ, მაგრამ პატარობაში გაპრანჭო მიყვარდა. ახლა ისედაც მშვენიერ ფორმაში ვარ. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. რეჟისორი რომ იყო, რაზე გადავიღებდი ფილმს? ალბათ გადავიღებდი მეგობრობაზე. ამ ფილმში მე ვიქნებოდი მთავარი პერსონაჟი. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას. ვისთან ერთად იცხოვრებ და უკაცრიელ კუნძულზე? მე მაგალითად ვიცხოვრებდი ჩემს მეგობართან ერთად. ეს იქნებოდა ელენე მუჯირი. საქართველო მიყვარს ძალიან, რადგან ის არის ჩემი სამშობლო და ძალიან ლამაზია და მეგობრული ხალხი არის. ბედნიერება არის, როცა რაღაცა გიხარია. მაგალითად, ძალიან დიდი ხნის უნახავი ბები ან ვინმე ჩამოდის და გსტუმრობს. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არხი.